აი ხუთი მარტივი ნიშანი იმისა, რომ ჯანმრთელი ხართ. პირველი ეს არის სხეულის მასის ინდექსი. თუ თქვენი BMI არის 18.5-დან 25-მდე, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი წონა ნორმაა და ამითი თქვენ მრავალი ქრონიკული დაავადების განვითარების რისკს ამცირებთ. მეორე, ეს არის ენერგიის სტაბილური დონე. თუ დილით მხნედი ღვიძებთ და ენერგია მთელი დღის მანძილზე მიგყვებათ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი მეტაბოლიზმი იდეალურია. მესამე, ეს არის ჭრილობის სწრაფი შეხორცება. თუ მცირე ნაკაწრი ან სილურჯე მალე გაგდით, ეს თქვენი ძლიერი იმუნიტეტის დამსახურებაა. მეოთხე, ეს არის ხარისხიანი ძილი. თუ ჩაძინებას 15-20 წუთზე მეც არ ანდომებთ და ღამე ხშირად არ გეღვიძებათ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ნერვული სისტემა მშვიდია და ისვენებს. ხოლო მეხუთე, ეს არის ჯანსაღი ფრჩხილები და კანი. თუ თქვენი კანი ელასტიურია, ხოლო ფრჩხილები მაგარი და გლუვი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენს ორგანიზმს ვიტამინები და მინერალები არ აკლია. აბა დაითვალეთ, რამდენი ემთხვევა ამ ნიშნებიდან თქვენს რეალობას და მომწერეთ კომენტარებში.